Doris Lessingis Okros Roli Pirlat, Kartul Enaze, Nobelis Premis Laureati Mtserlis, Psikhologiuri Tsikhni, Kartulat Irakli Lomourma Targna. Lessingis Kaoturi Samkaro da Tragikuli Sasiqvarulo Tavgadasavali Kartuli Mkitkhvelistvis Ukve Khelmisatsdomia. Წერალი ირაკლი ლომოური დორის ლესინგის ქელტანიან რომანზე ერთი წელი მუშაობდა. Ამბობს რომ ლესინგი სამყაროში ცხოვრებით დიდი სიამოვნება მიიღო. ეს არის მართალი წიგნი ადამიანზე. იმდენად მაგარი რომ ისიც კი წაიკითხავს, ვისაც თქვა ქელტანიან წიგნების კითხვა ეზარება. Psikologiuri žanris autobiografiul romanši mokmedeba meorim sopliomis troindel samkhret Afrikaši vitardeba. Es aris tsigni romelis mkitkhols kidev ertkhel da afikrebs usamartlobaze. Romanši ramdenime romane ai am tavis tsigshi unda ro samqaro chaatios da moatsesrigos, imetoro realuri samqaro aris kaotori, daksaksuli da absurduri. Mkitkhveli am tsigs ro tu tsaikitkhaws, mikhvdeba kidev ertkhel albat ro siqvarulis garaše tskhovreba sheozlebelia. Წიგნის მთავარი გმირი ანა ვულფი ავტორის ალტერ ეგოა. ოქროს რვეული თანამედროვე ადამიანის ტრაგიკულ ბედზე მოგვითხრობს, რომელიც უსამართლობის წინააღმდეგ იბრძვის. ბოლოს კი იძულებული ხდება დანებდეს. ძალიან დიდი სიამაყით ვთავაზობ ყველა მკითხოს, რომ წაიკითხონ ეს წიგნი, გაეცნონ, იმიტომ ეს არის სიახლე ჩვენს შემეცნებაში. დორის ლესინგი არ არის რიგითი და უბრალო მწერალი, სხვათა შორის ითვლება ფემინისტ მწერლად, თუმცა თვითონ კატეგორულად უარყოფდა და ამბობდა, რომ მე არა ვარ ფემინისტი, მე ვარ მწერალი, რომელიც ქალის გამოცდილებაზე წერს. პალიტრაელის სერიის ფარგლებში ინგლისელი მწერლის ოქროს რვეულის პირველი ნაწილი წიგნის მაღაზიებში უკვე იყიდება.